გამარჯობა. წარმოგიდგენთ სამ წიგს, რომელიც ფიქრობ საინტერესო იქნება თქვენთვის. პირველი ეს არის ირაკლი სამსონაძის სულ ახლახან გამოცემული რომანი „ქელეხი ქორწილი“, რომელიც ორ დამოუკიდებელ ნაწარმოებს აერთიანებს: „ქელეხი ქარში“ და „ქორწილი ქარში“. ამ ორივე ნაწარმოებში ორივეში თამაშდება ძალიან საინტერესო პერფორმანსი. 30 წლიანი ინტერვალი აშორებს ამ ორ მოქმედებას და ირაკლი სამსონაძემ, როგორც ნამდვილმა ოსტატმა, ამ წიგნით სცადა, რომ ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორია თავისი განსაკუთრებული, ძალიან საინტერესო, კოლორიტული პერსონაჟებით და ამასთან ერთად მთელი სიმძაფრით გადმოიცა. მონაცვლეობს იუმორი, სევდა ტრაგიზმი, ფარსი და განსაკუთრებით საინტერესოა პერსონაჟები, რომელსაც ირაკლი სამსონაძე ხატავს. დაწყებული ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი აქტორებით, დამთავრებული სრულიად შემთხვევით პერსონაჟით, რომელიც უბრალოდ ერთ გვერდზე გამოჩდება და უნიშნელოვანეს როლს ასრულებს მთელ ტექსტში. ეს წიგნი ძალიან კარგად ასახავს ჩვენს ცხოვრებისეულ რიტმს. ამასთან ერთად აქვს ირაკლი სამსონაძისათვის დამახასიათებელი, მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი დრამატურგია. მეორე წიგნი ეს არის ნინო ხარატიშვილის რომანი „მერვე სიცოცხლე“, რომელიც ძალიან პოპულარული და აქტუალურია არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ ევროპაში. ნინო ხარატიშვილს ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ იმისათვის, რომ ამ წიგნით ნამდვილი ამბავი მოყვა, საქართველოს ნამდვილი ამბავი მოუყვა დანარჩენ მსოფლიოს. ეს წიგნი უამრავ ენაზეა თარგმნილი და ნინო ხარატიშვილის, როგორც მწერლის ღირსებათ უნდა მივიჩნიოთ ის, რომ ოჯახური საგა მთელი თავისი ტრაგედიებით, დრამით, სიმძაფრით ძალიან შთამბეჭდავად მოუყვა გერმანულენოვან მკითხველს ჯერ და შემდგომ სხვადასხვა ენის მკითხველთან მიიტანა ჩვენი ქვეყნის ბედისწერა, არა რაღაც როგორც იყო ცნობილი პროპაგანდისტული გზებით თუ დამახინჯებულად, არამედ ნამდვილი ამბავი მოუყვა თუ სად არის საქართველო, როგორ ცხოვრობდა საქართველო, რა აწუხებს საქართველოს და როგორ გადარჩა ბორასწლოვანი მონობის დროს ჩვენი ქვეყანა. ერთი ოჯახის, ჯაშების ოჯახის მაგალითია ეს ნაჩვენები, რომლის თავზეც ფაქტობრივად ყველა გლობალურმა და მნიშვნელოვანმა მოვლენამ გადაიარა. ნინო ხარატიშვილის ამ წიგში არის უამრავი პერსონაჟი და კარგად ახერხებს ავტორი, რომ ყველა პერსონაჟის გზა გამოკვეთოს და ყველა პერსონაჟის სათქმელიც გვაჩვენოს. შორენა ლებანიძის დოკუმენტური პროზა და მისი რომანი, ერთი დოკუმენტური რომანი ამ წიგში და ორი დოკუმენტური მოთხრობა. პირველ ყოვლისა აღვნიშნავ დოკუმენტურ რომანს, რომელიც ევგენი მიქელაძეს ეძღვნება. ევგენი მიქელაძეზე ჩვენ ვიცით წიგნებიდან, ლეგენდები გვსმენია, მაგრამ აუცილებელი და საჭირო იყო, რომ ესეთი წიგნი ქონოდა, სადაც დაწვრილებით და სანდოწყაროებზე დაყრდნობით არის ნაჩვენები ევგენი მიქელაძის ცხოვრება. თუ რატომ შეეწირა წითელ რეჟიმს ევგენი მიქელაძე, აქ არის ნაჩვენები დაუმორჩილებელი ადამიანის ცხოვრება. ადამიანის, რომელიც არ აღიარებს სისტემას, უპირისპირდება და თავის საქმეში, თავისი პროფესიონალიზმით არის ნამდვილი მეამბოხე. შორენა ლებანიძემ ძალიან სანდოდ და რაც მთავარია მიმზიდველათად და ჩამთრევად, ერთგვარად ჩამთრევად მოგვითხრო ევგენი მიქელაძის ცხოვრების ამბავი. ასევე ამ წიგში არის ორი დოკუმენტური მოთხრობა შესული, რომელიც ექიმთა საქმეს ეხება, ძალიან გახმაურებულ საქმეს, 60-იანი წლების საქართველოში და ნაზი შამანაურის ცხოვრების ამბავი, ცხოვრებისა და ტრაგიკული აღსასრულის ამბავი. მე ფიქრობ, ეს სამივე წიგნი
საინტერესო და აქტუალური საკითხავია დღეს.